ჰეი, დედამუ, ამაი უყურე ერთი. ვიჯუ? ბაკ! არ გითხარი მე შენ რა რომ ჭანჭნებით გაკიცივდი აბა მეთქი ღია კარებში? ჰა? არა, თბილები მაცვია ქვეშა. თბილები გაცვია. მოდი მიყო, მივიწევი დაჯე. ქალაქშია, არ შეჭამ რამეს, ჰა? საჭამ არა, ისე იგი. იცი რა კაი ყველია მოუყვანია? მაროსა, ჰა? შენ შევეძახ რომ რა შევჭამო, არაფერი დაგიტოვებია შიგა. როგორ მაჩვიით იყურება, გამამიჭამა მთელი მაცივარი. ინევი არიან ღმერთო, რა უნდა თან ჩემი გადაგრეულებს ახლა. შენა სხვა საქები არა გაქვს დილიდან რო ჭამ, ჰა? ბიჭო, გამშვია, მაგრამ დილით რო ადრე მეღვიძება, რა გავაკეთო მეთქი და აბა სხვა რა ვქნა რა. და ჭამა იწყებ ბიჭო. ჯო, აბა რა ვქნა, რა გავაკეთო? წიგნი რო წაიკითხო ბიჭო. წიგნი არა ისა, ვერ ავხედავ კარგად. საჭმელებს ხო კარგად ახედავ, შენ უკვე წაღნო შენ და. სად არიან ესენი? წეღან იმისთან არ იგი ის გაუბორნია თან იმისთან არ რომ მე მე გოგიტა შაუშვე სამსახურში ეჩქარებაო. ეხლაც ეტყობა იქ აზის ხო? ჯო, მოდი აი მოგიტეხავ რაღაცა, ხო? ერმინე, მოდი თავი დამანებე რა, შენა ჭამე ცეცხლი და ფრეონი, რაღაცა პენჩენია ექნება ამ ჩემისას აქა. იქნება რამე აგი. აღარ არის ეგეც ცალი იყო. მე რას აკეთებს გო ამდენი ხანი? გოგით! გოგით! გოგით, შილო, გამოდი, რა გინდა ამდენი ხანი? ურანსხოა რა მდიდრება? მე მაგანა ბალღობაშიც ეგრე იცოდა ხოლმე. რო დააშავებდა რამესა, შავიდოდა და საათობით იჯდა ხოლმე. ეტყობა ეხლაც რაღაცა დააშავა მაგანა. გოგი! მე რეებს ამბობ, გო? ეხლა რა უნდა დაეშავებინა, რომ შენ გემალებოდეს? მაგასა ეხლაც ეშინია ჩემი. გამოდი გოგით! გამოდი შვილო, არაფერსაც არ გეტყვი. გამოდი. გამოვა გო, მარას იზამს. სამსახურში არის წასასვლელი ბიჭი, ეჩქარება. მე რა კი სამსახურში არა ვარ წასასვლელი, აი იმიტომ ეს მოხუცი ქალი ამდენი ხანი უნდა მალოდინოს, ა? გამოდი, რა ჩამიდექი წინა? ხო იცი რომ ჩემზე წინ არ გაგიშვებ შენა. აბა რას ამბობ? მე უნდა შევიდე წინა, იმიტომ რომ გოგიტას მერე მე ვიყავი. პირველი მე ვარ. რა არის გოგო? ეს ფეხბურთელის მხარი რო ჩამიდგი წინა. გადმოდი ეხლავე აქედან. მე გოგო, სულ ერთი წუთით გავედი, ბაკურამ დამიძახა. არ მაინტერესებს. არა, მე კარგით ხალხო, სირცხვილია, მთელ სოფელს ესმის, რა გაყვირეთ? აი იქ დაიყრუა ყური ეხლა. აი მე გოგით, გამოდი შვილო დროზე. რა იყო მაროდეით, ჰა? როგორ გამოვიდე აი ეგრე ჩემ ენებაზე, აბა? რა იყო შვილო, დაგაბამ ვინმე მანდა? აი როგორც ახდება ხოლმე ეთერაბაბო რა, ბუნება თავისაი წაიღებს და გამოვალ კაცო. ელაპარაკე ეხლა ამ ახალგაზრდებსა, როგორ აქვთ ენა გატლეკილი. დარწმუნებული ვარ ეხლა იქ ազის და ტელეფონში იცი მასასურება. ხო. კარგით ხალხო რა, კარგით რა. აღარ უნდა დამაცადოოთ კაცო, ვინა ყოფილხართ თქვენაო? მე შაჭამეს ეს ბალღი მოკლედ რა, შაჭამეს. სამსახურში აგვიანდება ამასა თორემ ძალიან კარგად იცის უპატი. მე სულ არ გვიждდა ეს ქალი? მე რა ქენი ესა ეთერ? ბალღი მისახედი მყავს, სამსახურში აგვიანდება. რაც ამბობ, დილით ხო გამიშალე რა საუზმე. მე რა ამბობ ეგრე ბიჭო, ეს არ გაგიშლიდა, მე აქ ისთვის ვარ, ვერ გაგიშლიდი? კარგი მაროდეით რა, რა უნდა გაგეშალნათ? ამ მთელი ღამე ბაკურას არ ასძინებია გადაჭამას უყველაფერი. წავედი რა ამე კაცო. მალე მოვალ. გოგი? ბაკ პური გამოუხსნი მაცივრი კედელებზე. მანდ რამე არ დარჩეს მანდა. რა მაგარ სიტყვი ხოლმე მიხო. გო, არ მოგშივდა, ჰა? გო, სად წავიდნენ ე ქალები, ჰა? ეგრე მშიერი უნდა დააგდონ ე მშრომელი კაცი, ჰა? რას ამბობ ეხლა დედის შენი სამუშენოდ პური აღარ ავჭამ. არა, გეფიცები რომ უშენოდ არ გავთ ეხა პურსა. ვაიმე ეს რა დღეში ვარ? რა დღეში ვარ ესა? ჰა? ვაიმე ზონაზე და ვერავინ ვერ მიბედავდა პარაშასთანა რიგში დაყენებასა და ეს რა ხდება კაცო? ესენი ვინ არიან, ჰა? არ ვიცი, არ ვიცი, არა, დასაყენებელი მაქვს მე აქა პალაჟენია. ე სიძე რომ მშიერი იყავ. არაფერი არ უნდა გაუმზადო, ჰა? მოკვდა კაცი შიმშილითა ბიჭო. ბაკურ. მიდი თუ. შენა ხო მოჩაღათა ხარ? არა, ესა საყდურსა ჩემი გოგია ვერ მიბედავდა და ესა მამეჩვენა თუ ესა მისაყვედურე, მიცხარია აბა ერთი. არა, ეთერ, მე აი მიხოი მხარდასაჭერად გამოვხატე ესა თორე შენ მაგა როგორ გაკადრებ? ხო და ეგრე. ხო. ხო. შენ გენაცვალე ეთერო, არა ბიჭო. ერთი მითხარი, სად არის ჩემი კნეინა მარუ? ციალა შემდეგ უწევს რიგი. და ციალა ვის მემრე? უკვე შიგნით არის და დააცადე. ხო. ეგრე. აჰა. სად ადიხარ ქალო ამდენი ხანი? ჰა ეს შობელ ძაღლო შენა. დავიხოცენით მშივრები მე დამიხო. მიდი ეხლა ის იმას კენი დატრიალდი. მიდი რა, რო გეუბნები. მე მაიცა კაცო, მე რა ვიცი მაროსა სად არა აქ. აი მოვა და მივხედავ. მიწიე მიხო. თქვენც მოგხედავთ, ნუ გეშინია. ისე მართლა არავინ აღარ იცის აი ამ სახლში სად რადევ რა. ჩემო შაქარდედი. ხო, სულ აურდაურია ეს ამათა ყველაფერი. ხო, შვილო, ხო. ეგე შენ ქმარს დილა ძნივ გამოვართვი პირიდან ტუფლი ძირი დღევანდელი ხო რა მოსხმული და ჭამდა. რაო? აი მე. რაო და ყავა მომიდუღეო, მიხო მაგ თხოვათ ქალბატონო ციალა. იგი რა ყავა. მიხო, რომელი ყავა გინდა? ტალახიანი თუ უტალახო? აიმე, ვენთო, რა ტალახიანი ქალო? ტალახიანი შაასხი აგე შენ ბაკურასა ბიჭო თქვენ მართლა გამანავეთ ახტალი ტალახში რა. გაიღვიძე ბებო გენაცვალოს, გაიღვიძე შვილო. ცოტა ხანი რა. იმე, კი არ გაიღვიძე მეთქი შვილო. აი ეგ დედა შენი საწოლზე გადაწექი. თავისუფლად რო იყო და მერე იცინე რამდენიც გინდა შენ გემოზედა. და რა მნიშვნელობა აქვს სად გადავწვები რა, იგივე საგიჟეთში არ დავრჩები. უიმე, ამოწყდნენ ეგენი, აჰა. ბაღს ჩააძულეს თავის სახლში ყოფნა. ბებო. გოგიტაზე არ ვამბობ, მაგისიანებზე. ნეტავი შვილო მამაშენისთვის შეგეხედა. როგორ აქვს ნერვები, მეც კი შემეცოდა. არა რა, არა, ეს ესე ვერ დამთავრდება რა, უფრო უარესი და უარესი ხდება. რაღაცა უნდა მოვიფიქრო. ბინა უნდა ვიქირაოთ და მე და გოგიტა გადავიდეთ ცალკე. რას ამბობ შვილო, შენ ხო არ გაგიჟდი? სამი სახლი გვაქვს და ბინა უნდა იქირაო? აბა სადაც გადავალ მთელი საგიჟეთი თან მომყვებით და მე რა გავაკეთო? გადადით აი ჩემ სახლშია, ყარაბუღაანთში. იმე გოგია სულსა გაუხარდება შვილო. შენ და თედომ ახალ წელს ის სახლი რო გადაწვით გააკეთე? შენმა ქმარმა გააკეთოს. აი ფულს კიდე მე მივცემ. ბებო, მე მინდა წყნარად გადასვლა ცალკე, რემონტი და ცემენტები და მუშები კი არ მინდა იქა. მაშინ მიმიშვი ბაკურას და ციალას მე მივხედავ. არა მეთქი, არა. ეხლავე კაცო გამამზადებ რამეს და მოვალ. ცეცხლი ჭამუი ბაკურამ. განა მენანება, მაგრამ ვეღარა მოვახცე ხო მაგისი მუცელი. სახლშიაც მაგდენსას ჭამს შენი მამაფილი? უფრო ბევრს აჭამს, აქ კიდე მორიდებულია. ეგ თუ მორიდებულია და რა ვიცი მე. მე რა ვაჭამო ხო უკვე აღარ ვიცი. სოდისა და ძმის მეტი აღარაფერია სამზარეულოში. მაშინა მე წავალ შვილო. აი გადავალ მოგელას მაღაზიაში და პროდუქტებს გადმოვიტან. ო, მაგის მაღაზიას კიდე მგონი მარტო ჩვენ ავყოფნით. გამოვზიდეთ მთელი პროდუქტები. ხო, ისე კი კარგს იზამ დედა, თუ გადახვალ. მე კიდენე მანამდე დიდი ქვაბით ლობიოს ჩავადგამ. იქნება და ამოვავსო როგორმე ბაკურა იმუცელი. ლობიოს თუ ჩაადგამ შვილო, ორჯერ გამოუცვალე წყალი, თორე მაგი დატენილი ბაკურა ვერ არის კარგი სამბალი. მაგი დედა ვატე, მაგისი. მაგი დედა მაგისი. ერთი მას. მოვიდა შამი ჭამე უკვე. გმიხო? მეთქი კისერი კაცო, ნუ გადაედიხარ. ჩემ სახლში დამიშალე სიარული, შენ შობელძაღლო ეხლა შენა. მარტა ნარდი მოვცხოთ. რომ მოგიგო აქედანა? და მე რომ მოგიგო? გაგაგდებ, ჯო რა იქნება? ბიჭო, წამოვიდე ციალა სახლში და სულ არ მინდა ეს სანაძლეო. მაიხედე ბიჭო ბაკურ, კაცი ხარ შენა ოჯახში, გაიგე? ჩაავლე ქეჩეში ხელი და წაიყვანე ჯო, რა მოხდება? ეგა გარეგნულად არის ეგეთი ნაზი, ლამაზი, ჩასაჯმუჯნი. თორე იგარე როგორც აი კერატი ღორი იგეთია. დედა. რასა ბიჭო? ე? შენა მაიხედე აქეთ. იცოდე შენზე ვიყრი ეხლა ყველაფერ ჯავშა გაიგე? აი რა ეს რატომ დამჯდარა აქ? ადექი ეთერა არ მოგისწრებს. შენ კიდე რა გაყვინებს კაცო? გაიდი აქ პროდუქტებზე არის ეთერა გადასული და გადმაიტაც. უცებ კარტოფილი რო შეგიწვათ? აი, დაიტოვა რამე? ჰა? აი მანა. რა გადაურჩებოდა ბიჭო? სხვენში ხო გვაქვს სათესლე და იმაი გამოვიტანო. ეგენი უფრო გემრიელი გამოდის. ბაკურ. ციალა სად არის? ხო, ციალა. ციალა სახლში გადავიდა. ქათმები უნდა ნახოს კვერცხი ხო არ დადეს. გადმოვიტანო? არ შეწუხდეს კაცო? არა ბიჭო, არა, რა გადმოვიტანო კაცო, აგროვებს, შაბათობით ბაზარზე გააქვს თელავში. დედამო. მე ვერაფერსაც ვერ შევწვავ კაცო, ზეთიც აღარ არის. რასო, ბაკურ, დალიე. რასო, მიხო, ზეთ რა დამალე იყო, ჯო, ჰა? აი, კომბოსტო წნილ მოვასხამ ხოლმე, იგრე არ მიყვარს, იგრე ვერ ავჭამ. აი დედამო. არა რა. უნდა წავიდე რა. მე ეგრე მშიერი კაცო? მაგრამ გავაკეთო. ვენაში იქნება რამე ბალახ-ბულახი გამოვძო, იქნება დავნაყდე, რო. ხო, მეც გამოვყვები, იჭექი მანდა! რა? ბალახი აღარ მამაძოოთ ეხლა მარტო კინასა. რომ მოვალ მერე მოიწვენები სახლში. ეგ არის და ეგა. ესეც ესე. მოგელ. გამარჯობათ ქალბატონო ეთერი. თქვენ შეწუხდით კაცო? შეწუხდი და მეხიცდე გეცეს რა. არა მე ის ვიგულისხმე რომ ვინმე ახალგაზრდა არ იყო კაცო ოჯახში რომ მის მოსულიყო და იმას წაეღო პროდუქტები. რაო? არა რა ვთქვი იცი, ვინმე პატარა ბავშვი არ იყო კაცო? თორემ თქვენ რომ ახალგაზრდა ხართ, იმისან ახალგაზრდა ვინ არის იმ ოჯახში? არავინ. შენ ეხლა დიდხანს უნდა იბოდი, ალო, ჰა? რა გინდათ მაშინ მითხარით ქალბატონო ეთერი და გავაკეთებ იმას. გუშინ მარომ რაც წაიღო ისინი ყველაფერი გაიმეორე. გუშინაც წაიღო? მე მგონი ის პისოკი მაქვს სადღაც შენახული. უნდა მოვძებნო. ერთი წამით დამელოდეთ. ნახავდი თუ ვერ ვნახავდი. ნახე აქ ეს პისოკი. ხო და ამას გამოვიყენებ მე მაშინ და ყველაფერს სათითაოდ ჩაგილაგებთ მე იმაში პარკში და გაგადნებთ. მაგრამ სანამ ჩაგილაგებთ ყავას ხომ არ მიითმევდით თქვენ ყავას? გააჩნია როგორია, ჰა? მანამდე კიდევ აი ქუდი გაისწორე, რას აგეხარ ბიჭო, ჰა? უი, მობადიეთ, ქალბატონო ეთერი. მე ყავას ვაკეთებ სასწაულს. ცხონებული პელე დადიოდა ჩემთან სპეციალურად ყავის დასალევად, აბა? ვინ პელე ბიჭო? ფეხბურთელი, ბრაზილიელი, ჰა? არა კაცო. აბაშელი პელე არ გაგიგია თქვენ, კიჟირია. სასწაული კაცი, აბა? რა ბევრსა ლაპარაკობ მოგელ. მიდი რა დროზე მომიდუღე ყავა. აი ეგ დაგელოდები, მე კი დავჯდები აქა. ახლა უიმე, რა ბევრი ლაპარაკი იცის. ჯო, სად არის ეთერა აქამდე? ხომ მშვიდობა აქ ნეტა? არაფერი უჭირდე? მოგშივდა ისევ ბაკუ? მოშივდებოდა ეხლა მაგასა, მაგრამ არა, ხო, მაგრამ მაგიტო კი არა ვკითხულობ, კაცო. ჯო, ხო ცოცხალია მეთქი ეგ ქალი, კაცო. პატარა ხო აღარ არის, მაგა ეხლა ძალიან დიდი ყურადღება უნდა. მე რეებს ამბობ ბაკურ? ჯვარისერია დედაჩემს, იო. მე შია გოგო ეხლა ამასა, თორე ეთერა ჟავრი კი არა აქვს. აი სულ ამ დღეში ვარ, მარო. სულ შია და საჭმელების კეთებას ვერ ავუდივარ. მჯერა გოგო, მჯერა. მაგ დღეში არა ვარ, მეც ეს დღეები. ხო და აი ეთერა მოვა და მე მოვამზადებ საჭმელებს. შენ კიდე დაგასვენე. არ გინდა არა, იგე ლობიო ჩავადგი ეხლა მოიხარშება და შევკმას აუცილებ. იქ, ლობიო კარგია, კარგი. რა არის კარგი? ლობიო. ჭამის გარდა სხვა რა გახსენდება შენა? არა. როგორ არ მახსენდება ძიო, მაგრამ აქ არ გამოდის, უხერხულია. მეხი კი დაგაყარე მაგ გარყვნილ თავზე შენა. რა მაგის პასუხია, მაგრამ რა კარგია ერთად რო ვცხოვრობთ, არა? ნუ სად ვიყავით აქამდეო? ასე კი დედა გინაცვალ ოი. ვაიმე, აქ გაჩერება უკვე შეუძლებელი არა. მომისმინეთ ეხლა. მე და გოგიტა გადავდივართ ცალკე საცხოვრებლად. სად გადავდივართ, შვილო? სახლი იყიდეთ? მე და გოგიტა გადავდივართ ქირით. სად გადადიხართ? ცალკე, ციო, ცალკე! ვაიმე, წყალი! ეხლავე, ციო! ვაიმე! ეხლავე! ვაიმე! ეთო, არა ხუმრობ? არა! ვაიმე! აჰა, ციო, დალი, დალი. წყალი! ვაიმე! წყალი! მაიცა, სუდად ცალე. ვაიმე! ეხლავე, მაიცა, ციო. ისა მომეხმარე ეთო. არა, მცალია, ორსულათა ვარ. აი, შენ მიაფსი მამაშენს, აჰა. ციო, მარო, აი, თქვენ თქვენი, აჰა. ვაიმე. რა არის ბიჭო ესა? რა იყო? არ მოგეწონათ? მომეწონა კი არა, აი ეს არის ყავების ყავა. ვაი, მე და ჩემი გოგია აი ეგეთ ყავასა ვსვავდით ხოლმე სოხუმში. რას ლაპარაკობ კაცო? ყოჩაღ მოგელ ყოჩაღ. კაი ბიჭი ხარ. გამიხარდა რომ მოგეწონათ. ეს არის ყავა მადენ ჟენია. ხო? ჟენია ვინ არის ბიჭო? ბებია შენია? არა კაცო, რა ბებია ჩემი? ბებია ჩემი კი არა ჟენია იყო ტყვარჩელიდან მკითხავი. ტყვარჩელიდან. მაგარი მკითხავი იყო ძალიან მაგარი. აბა, ზუგდიდიდან დადიოდა მაგასთან ხალხი. კი, სულ რიგები ედგა კაცო. სულ რიგები ედგა რომ ხედავდი, აბა. ხო და მერე ხალხს ვეღარ ტევდა სახლში. მივიდა რაულისთან. მოილაპარაკა რაულის და რაული ჩაიჯინა წილში. აბა და დაჯდა მერე რაულის სასადილოში. კი. ხო და რო დაჯდა და აშენდა მერე ორივე, აბა, ხელა ფული იშოვეს. მას ჟენია არა? რა იყო ქალბატონო ეთერი, რა დაგიმართათ? რაღაცა ძალიან დაიძაბეთ და თქვენც იცნობთ ჟენიას? ჟენიას არა, მაგრამ აი იმასა კი. ვაიმე რაღაცა შესაქმე და მიმალავთ მე მგონი. რაღაცა მოვიფიქრე. რა მოიფიქრე? რა მოვიფიქრე და აი მაგარი რაღაცა მოვიფიქრე. მაგარი რაღაცა მოიფიქრეთ? ხო. აბა. დედა, მე რაზედაც ეხლა ეჭვი მაქვს. თქვენ თუ ის მოიფიქრეთ ქალბატონო ეთერი, გადავინევი პირდაპირ გადავინევი. ხო. აბა ეხლა ამა ატრიალე შენი ჭიქა. მიდი. მე მგონი ის არის. ხო, ეგ არის, ეგ არის. აჰა. ეხლა შენა სანამ გაშრება ესა. მიდი და ჩამილაგე რაც რამე გითხარი. ახლავე. ხო. ახლავე ქალბატონო ეთერი. დროზე მიდი, ხო. აბა მოიბრუნეთ თავები. აიმე, შენ რა თუ დამამკლა შვილო? იგე ბაკურამ მამკლას, ჩამარტყას თავში რამე და მამკლას. შენ რა თუნდა მოკლას ბაკურამა? შენ აგე მიხო ყავს. მოდი მე თავი დამანებეთ. აღარ მაიხარშა ე ლობიო. ლობიოს დროაა ეხლა კაცო, ჰა, აგე ბალღები სადღაცა მიდიან. სად მიდიხართ გოგო? მალე გაიგებთ. ეხლავე მოდი გოგიტა სახლში. მე ნუ მიშინე ბიჭსა გოგო. ხო, მალე. რა მოგაკელით შვილო? ეგ მე მკითხე წეღან კაცო. მერე რა გითხრა? ისე რა უნდა ეთქვით? შვილო, მე იგივე მამაშენი ვარ. მი ხომ არ გაგიგოს ეგ თორე გაჩვენებს შენ როგორი მამაცა ხარ. ციო, რეებს ალაპარაკობს ეს ბალახი? გააჩუმე თორე შენ. რაო? შენ კარგი ვაიმე, ვაიმე. ვაიმე, ცუდად აღარ. ეთო წყალი დამალე, გოგო. მოკლედ მე ახლა წავალ. ხო და რო დავბრუნდები არა, აი ეს ამბავი დავარცხნილ, დალაგებულ, დამთავრებული დამხვდე სასიკეთოთა. თორე იგეთი მოვალ, ვერც ერთი ვერ გამიჩერდებით აი აქ. გაიგებთ თქვენა? სად მიდიხარ, ბაკო? ზემო უბანში რაზგონის ასაღებად. ლობიო მზად დამხვდეს რო დავბრუნდები, ხო? ნაგინებზე ჭამა მინდა ხოლმე. როგორ გამაიყვანეს ეს უწყინარი კაცი წყობიდან? ა? ვინ არის გო უწყინარი? ჰა? ვინმე? რა დაღლილი ჯორივით ადგახარ აქ, რა ხდება, რა გჭირს, რა ხასიათზე ხარ? აი, როგორ ხასიათზე უნდა ვიყო მიხოძიაო, ჰა? ცოლმა მითხრა სასწრაფოდაო სახლი ვიქირაოდო და მარტო გადავიდეთ საცხოვრებლადთაო. ვისმა ცოლმა ბიჭო? კარგი რა, მიხოძია, ვისი ცოლი მეტყოდა, ჩემმა ცოლმა მითხრაო. ნუ გაახორ ეხლა, ეთო მითხრა ეგა. რავი რა, სხვა ცოლი მე არ ამყავს მიხოძია და. თქვენ ხო არ გინდათ ეხლა დაგერიოთ აქა? მაიგონეს ეხლა სხვა სახლში გადასვლა, გაუმარჯოს. მე რათ უნდა დამერიო რა, მე კი არ მინდა გადასვლა. ეთუნაი უნდა. ნუ მასწავლი შენ დიპლომიტო თავსა, შენი მიზეზი ეგ იქნება, თორე ეთო მაგაი არ მაიფიქრებ და მე არ ვიცი ვინ გავზადე. უნდათ ეგერიოთ მოკლედ რა. რავი, დამერიე და დამერიე ჰა, რა უყო ეხლა მე. ეგერიოთ? დამერიე ჰა. ხო. არ გამოვა დალევი გარეშე. ო. გამორიცხულია. ე, კარგია დალევა, ხო? შენა, იცი ვისი ნიშნობა? აგე დრასტი ვასილას ბიჭისა. იქ ხო არ წავიდეთ, ჩავიაროთ, ჩავარტყათ ითო ჭექა. წავიდეთ რა, აი, მეც დამპატიჟა, მაგრამ ეთუნა მეზარებაო. მიხოძიაო. ხო. აი ეგრე ხო არ წამოვალ, აი ეგრე ჩაცმული, ჰა? რას უწუნე, მაგია ჩემ ქორწილში არ ყოფილი, შენ რა გასტუმითა და. მაგრამ მე რას ჩამაცვით მაშინ აჩოხა, ჰა? შენ აქ იხდება, ბიჭო, შოლტივით ტანი გაქვს. წამო, წავიდეთ. წავიდეთ, ო, დავლიოთ ცოტა, კარგია, მერე თამამდები ხოლმე. აი, დამაცადოს ეთუნამა მე, ხო. გაიცი ახლა გამიძახი ძალიან არ იჯვა შენა. ხო, მოდივარ, ხო. წავა ბიჭო. სამეგრელოდან არ ხარ ჩამოსული კახეთში? ნამდვილად. უცოლო ხარ და ოჯახის შექმნა გინდა? ნამდვილად. დლასოზე შენ აქ ყავდა ვინმე ბალღობაში? ნამდვილად. კი, დედა. საოცარია პირდაპირ. ყველაფერი ტოჩი-ტოჩი დაარტყეთ. მევალეები გყავს და ვალებს ემალები, ხო? ეგ საიდან გაიგეთ ქალბატონო ეთერი? აი ეგ არის. ხის უკან იმალები, ანუ მევალეებს ემალები. დედა, სასწაული პირდაპირ. წასული ხოლმე ზუსტად მითხარი. აწმყოს გაარტყი პირდაპირ. მერე მომავალიც მითხარი თუ შეიძლება ქალბატონო ეთერი? ესა ყველაზე ადვილია. აი, აქრემსა ხედა. აქლემს? ის ვირია ქალბატონო ეთერი? ვირი შენა ხარ. აქლემია. აქლემი კიდევა სიმდიდრესა ნიშნავს. რას ლაპარაკობ კაცო? იშოვნი. მართლა? ხო. აი, ნახე აქა ის რო არის წაქცეული როა და ხვლიკი რო ფეხზე კბენს. ვაიმე დედა, ხვლიკები არ მინდა მე. კიქაში გეუბნები, უტვინო. მართლა? შენი მევალეა, წაქცეულია და ესე იგი ფეხებსაც ვერ მოგჭამს. კი, გაიხარეთ ქალბატონო ეთერი. მაგრამ სასწაული კაცო. რაც აქამდე მითხარით, თქვენ კი იცოდით ეს ჩემზე, მაგრამ ეს მევალე საიდან გამოჩნდა კაცო აქ, ჰა? ცხოვრებამ ფსიქოლოგად მაქცია. რას ლაპარაკობ? გასაკვირია პირდაპირ. გასაკვირია პირდაპირ. ესე იგი, აქლემი სიმდიდრის ნიშანია, ხო? აქლემი. ხო. შე გენაცვალია? ბევრი აქლემია ჭიქაში? ბევრია, ბევრი. ხო და ქალბატონო ეთერი, ბევრ ფულს ვიშოვი ჩვენ, ბევრ ფულს. კი. მეც ეგრე მგონია მოგელ. თქვენ კი კაცო. It's business time. ბატონო? ხო, ვიშოვით მეთქი რა. ვიშოვით ხო? მიდი ეხლა ჩამილაგე რაღაცები რაც გითხარით, თორე შიმშილით დამიწყდებიან სახლშია. მიდი. ახლა ქალბატონო ეთერი. ახლა მე ჩავალაგებ ყველაფერს. ძალიან ცუდს მიგრძნობს გული. დღეს მე მგონი მიხოც გვაგინებს ბაკურაცა და გოგიტაცა. ხო. რა თქვა? მე უფრო ვუყვარ ვარ მიხოს, ვიდრე შენ ბაკურაცაო, გეჯიბრება ციო? მე რა თაყვირი ხარ? მე მგონი გვაგინებენ დღესა. მიხოცა, ბაკურაცა და გოგიტაცა. რა გაცინებთ? დედი? ხო. ჰა? გვაგინებენ? თუ იღე? რა დაემართა გო ამ ქალს? აი თქვენ გენაცვალეთ. აი მე ხალა ზოგადად უნდა გაგინოთ ყველასა და თქვენ თავზე ნუ მიიღებთ. ციოს გარდა. მოდი აქ აი, ფუეშ მაქვს, მოусწრი ამას. აი ხალა, დეწყვეთ ყველანი, პატრიათ უნდა გაგინოთ ყველასა. მე წყვეტ უყველაო. დედა და ციო. გადით აბა ერთი წუთი საძინებელში. აი ეს ახლა მე რო ვთქვი რა, ეგრე ვერ იქნება გასაგონად აქა, სად საძინებელში. გადით მეთქი ქალო! კარგი, ხო? ეხლა. რა დღეში ხართ თქვენა? ვინ ჩვენა? ვინა და შენა? შენა და შენა! რა, შვილო, ეხლა მასე ეხლა რას გეტყვით შენა? მე ხედა კი არა, თქვენ მაგი რაც თუ ყველაფერი ბიჭო! რა იყო რა ეს ჰა? რა იყო? რა ხმა იყო? მიხო და მარო. მაგას იცი რა ჯობია? ოთახი გაუცვალოთ. ეხლა მოკლე ეხლა ბაკურა და ციება ვაპეპლაო ჩემ ლოგიკას. დამეხმარე რა, კაცო. რას აიშვებთ კაცო? გაიკიჟდით თქვენ ა? რად გავგიჟდით, შვილო, თავანს ვაბარებ მამაშენს. შემეჯალა და პაპიროსის მაგივრად დინამიტ მოუკიდე ფითილსა. სულ აი მის ბრალი აი მან დაადგა თვალი აი. ვერ გავი. შენებურად სირანუშა უნდა გამიკეთო. ყოჩაღ, ნამდვილი მკითხავი ვარ.